გამარჯობა. გაგვეცანით ვინ ხართ? ნინა კიფშიძე. რამდენი წლის? 14. საიდან ხართ? თბილისიდან. ვისთან ერთად ხართ? დედასთან. პატარა ბლიც ინტერვიუს გამოვიდა. მოკლე მოკლე პასუხები. შეგიძლიათ უფრო ვრცლად მოგვიყვათ თქვენ შესახებ? მოვედი დედასთან ერთად. არ უნდა ბავშვი ველაპარაკი, სიმღერა უნდა ამღერეს. კარგი. ნინა, რას გვიმღერებთ? ადელის ჰელოუს. ადელი? ჰელოუ. მეზისება ადელი. გადაცვეთილი. კარგი. Hello, it's me. I was wondering if after all these years you'd like to meet to go over everything. Before the world fell at our feet. I sure is the difference between us. To me in the end, my wow. How are you? How are you? Hello, Brandy.